ცხოველთა კეთილდღეობის ეროვნული სტრატეგია, რომელიც არასამთავრობოებმა პარლამენტში უკვე წარადგინეს არასათანადო პირობების შექმნის შემთხვევაში. პატრონისთვის შინაური ცხოველის ჩამორთმევას ითვალისწინებს, მაწანწალა ცხოველების მოვლაზე კი პასუხისმგებლობას სახელმწიფოს აკისრებს. სტრატეგიის მიხედვით დარეგულირდება იმ პირთა საქმიანობაც, ვინც ცხოველების გამრავლების ბიზნესით არის დაკავებული. მათ სპეციალური ლიცენზიის მოპოვება დასჭირდებათ. ცხოველების გაყიდვა დაშვებული იქნება მხოლოდ ამისათვის განკუთვნილ ადგილებში და შესაბამისი ნორმების დაცვით. შემგროვებლობის სახელით ცნობილ ფსიქიკური დარღვევის შემთხვევაში პატრონს ცხოველს ჩამოართმევენ, რეციდივის შემთხვევაში კი ცხოველების ყოლა აიკრძალება. პროექტის მიხედვით ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე ცხოველთა ორთაბრძოლები აიკრძალება და ცხოველთა სასტიკი მოპყრობისთვის დამამძიმებელი გარემოებებით დაწესდება მკაცრი სასჯელი. ცხოველების ჩხუბზე წაქეზება კი დაჯარიმებას დაექვემდებარება. პროექტი მკაცრ კონტროლს ითვალისწინებს ინტერნეტ სივრცეში ვიდეოების განთავსებაზე, ასევე სასტიკ პროპაგანდა ჩაითვლება მოლაპარაკებები ჩხუბის ჩატარების შესახებ. სასტიკ მოპყრობად მიიჩნევა ცხოველის წვრთნა და მისთვის ტკივილის მიყენებაც. სასაც მოხდება, ესე იგი ამ კანონპროექტებისა და საერთაშორისო კონვენციების რატიფიცირება, უკვე შესაძლებელი იქნება, რომ ის ცხოველები, რომლებიც არიან არასათანადო პირობებში, ცხოველები, რომლებსაც არ აქვთ ისეთი პირობები, როგორიც დამახასიათებელი არის ამ კონკრეტული ცხოველებისათვის, უკვე მიღებული იქნება რეაგირება, ჩამოერთმევა ცხოველი პატრონს, გადაეცემა სახელმწიფო თავშესაფრებს და პატრონი დაჯარებდება. იკრძალება მათი წამება, დაშა, მოკვლა, სასწრაფოდ უნდა მოხდეს თავშესაფრების გახსნა. იმიტომ რომ საზოგადოებაში არა მარტო ოჯახებში აწამენ, საზოგადოებას აწამებს, ყრიან ახალდაბადებულ ლეკვებს, კნუტებს და უნდა მოხდეს ყველა ოჯახში არასამთავრობოების მიერ აღწერა. და ეს ქმნა გამოსავალი და თუ იქნება დაფიქსირებული, რომ აწამებს ის მეპატრონე, მიშველობა არ აქვს მეპატრონე, თუ საზოგადოების რომელიმე წევრი, უნდა გადაანაწილოს თავშესაფარში და მოხდეს მათი იზოლირება ამ ასეთი ადამიანებისგან.